გამარჯობა მეგობრებო, დღეს განვიხილოთ ესეთი პროექტი, როგორც არის Forte. პროექტი შექმნილია 2018 წელს. დაფინანსება, როგორც ხედავთ, კრიპტორანგზე აქვს 910 მილიონი. ინვესტორები ყავს, როგორც არის ანდერსონ ჰოროვიცი, Solana Venture, Polygon-ის, Animoca Brands და სხვები. ამ ეტაპზე ხელმისაწვდომია Galaxy ტასკები და ასევე მათი გვერდი. აი აქ არის ოფიციალური საიტები, მათი ოფიციალური საიტები, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ და თავად ნახოთ. რა თქმა უნდა, უნდა გამოვიწეროთ თავისი Twitter-ი და ესე შემდეგ, აი ეს არის მათი ოფიციალური საიტი. გამოიწერეთ აუცილებლად. ეს არის ნიშანიც, რომ ახალი აქტივობები მათი მხრიდან არ გამოგჩვენოს და არ გამოგვიპაროს. ამ შესაძლებელია Galaxy-ზე ტასკების შესრულება. აი როგორც ხედავთ, შესრულებული მყავს, სულ არის სამი ტასკი, თითოეულში რამოდენიმე განყოფილება. აი ამათ ესე უნდა შეასრულოთ და შემდეგ უნდა დააკლაიმოთ. როდესაც პირველს დაასრულეთ, გაიხსნება შემდეგ მეორე და შემდეგ მესამე. ჯერჯერობით აი ეს არის მესამე ტასკს აქვს კვიზი. აი ეს არის კვიზი და კვიზის პასუხები სულ არის იქ 4 შეკითხვა არის და კვიზის პასუხები, აი კვიზის პასუხები. პირველი კვიზის მეორეა პასუხი, მეორე კვიზის პირველი, მესამეს მესამე, მეოთხეს მეოთხე. ასევე შეგვიძლია მათ ოფიციალურ საიტზე გადავიდეთ. აი ეს არის მათი ოფიციალური საიტი, დავაწვევთ start buildings, გადაგვიყვანს აი ამ საიტზე. აქ დავაკავშირებთ ჩვენს MetaMask საფულეს, საფულე კავშირდება ბეისეფოლია სატესტო ქსელებზე, ბეისეფოლია და სეფოლია ქსელზე. როდესაც დავაკავშირებთ ჩემ პირდად საფულეს, მაგალითად, აი ესეთი მონაცემები აჩვენა თქვენსაც, თქვენ გიჩვენებს. სხვა ძირითადი აქტივობა ამ ეტაპზე არ აქვს მოცემულ პროექტს. გარანტია იმისა, რომ დროპი მივიღოთ, რა თქმა უნდა, არ არის. არ აქვს დადასტურებული, ანუ აი აქაც წერია პოტენციალი, ანუ შესაძლებელია იყოს, შესაძლებელი არ იყოს, თუმცა მათი დაფინანსებიდან გამომდინარე ღირს პროექტში მონაწილეობის მიღება. შესაბამისი ლინკები აღწერილი იქნება ვიდეოს ქვემოთ, გამომყევით Telegram არხში და განახლებები დაიმატება Telegram არხში. მადლობა ყურადღებისთვის, წარმატებას გისურვებთ.